2016 წლის განმავლობაში ბიზნეს სექტორში დაახლოებით 6500 დასაქმებულია და ყოველი მეათე აქედან დაახლოებით 10% მშენებლობის დარგში არის დასაქმებული. უფრო და უფრო იზრდება პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებში მშენებლობის დარგის წვლილი. აქედან გამომდინარე მოიშველიებ მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებს მშენებლობის დარგი დიდ მნიშვნელობას იძენს ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის. სამშენებლო სექტორი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სექტორი, რომელიც დიდ წვლილს თამაშობს ეკონომიკის განვითარებაში და ამ ტიპის ფორუმებზე ხდება ბევრი ბიზნეს კონტაქტების დამყარება, ბევრი ახალი ინფორმაციის გარკვევა და პოტენციური პარტნიორების თუ კლიენტების მოძიება საკმაოდ ხელს უწყობს ამ ტიპის პლატფორმების გაკეთებას. მინდა აღვნიშნო, ესეთი შეხვედრები, ესეთი საქმიანი და სამშენებლო დარგის განვითარების ორიენტირებასთან და ბიზნესთან ერთობლივი კონტაქტი, რაც აგრეთვე ხელს შეუწყობს დარგის განვითარებას. ესეთი სახის ღონისძიებები, რაც აგრეთვე ძალიან კარგია და ძალიან მისასალმებელია. ფიქრობენ, ესეთ ღონისძიებები უნდა იყოს ხშირი, რაც შეიძლება მეტი შეხვედრები, მეტი ინვესტორი ჩაერთოს, მეტი შენებელი ჩაერთოს. იმედი მაქვს, რომ ინტერესის გამოწვევა და კიდე და უფრო მეტი და მეტი ნაბიჯების გადადგმა, ეს ფორუმი იქნება თუ სამადობის ამაღლება თვალშივით, აი შესაძლებელი იქნება ამ სექტორისთვის. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი ინიციატივა არის ეს ბიზნეს ორგანიზაციიდან. ასეთი ფორუმები უკვე არაერთი გამართა საქართველოში მიმდინარე თვეების განმავლობაში და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია თუნდაც როგორც დღეს კერძო და საჯარო სექტორის ერთობლივი მსჯელობა, დისკუსია, ასთა გაცვლა, გამოცვლა და მჭიდრო თანამშრომლობა.